აქ ვიღებ მე კორესპონდენციას და ვხუმრობ, რომ ესე იგი ჩემი სოფლის სახელი შუხუთი ცნობილია სტრასბურგში, იმიტომ რომ აქ მიგზავნიან წერილებს. მე 2003 წლიდან მხოლოდ ევროსასამართლო საქმეებზე ვმუშაობ და მაქვს დაახლოებით 4 ათეული საქმე მიმდინარე, იმის გამო, რომ ევროსასამართლოში საქმეთა განხილვა ძალიან დიდხანს გრძელდება. ყველაზე დიდი ვადა 11 წლის თავზე მოვიგე ერთი საქმე 2021-ში. ბუნებაში არის რაღაცეები, რასაც ვერ შეძლებ რომ მოერიო, მაგალითად გრავიტაციას. დაახლოებით ასეთი ძალა ამოქმედა უკვე საქართველოში და ამას ვერც ივანიშვილის ხელისუფლება, ვერც რუსეთის ხელისუფლება ვერ მოერევა, იმიტომ რომ ეს არის საზოგადოების, ადამიანების სახელმწიფო, ადამიანების სამშობლო და ჩვენ უკვე ვიცით, ეს ადრე როცა იურისტები ვამბობდნენ, რომ ძალაუფლების წყარო არის ხალხი, ეს ჟღერდა ძალიან ისეთ ლამაზ ფრაზად, რომელიც ჩვენი არ არის და სადღაც დასავლეთში, სადღაც ამერიკაში მოქმედებს. დღეს ეს ფრაზა საქართველოში მოქმედებს და მე ამით ბედნიერი და ოპტიმისტი. ან დემოკრატია იმუშავებს საქართველოშიც. აუცილებლად, იმიტომ რომ დემოსმა გაიგო, რომ ის არის ძალა და უკვე დაიწყო ამ ძალის რეალიზაცია და ეხა იმას ვერაფერი ვერ მოერევა. რამ შეიძლება შეაჩეროს ქართული ოცნება ამ გზაზე, როცა ეს კეტავს პირდაპირ საქართველოს ევროპულ გზას? მე ვფიქრობ, რომ ეს არის სიკვდილის წინა გაფართხალება და კატასტროფა, იმიტომ რომ აი ეს შეფასებები, რაც გვესმის, ახლა განსაკუთრებით ჩემთვის გულზე მოსახვედრიყო ვენეციის კომისიის მიმართ გაკეთებული დასკვნა, შეფასება, ასე ვთქვათ, და ვენეციის კომისიის სრულიად კატეგორიული დასკვნა, იმიტომ რომ ვენეციის კომისიის დასკვნები არასოდეს არ არის ხოლმე ამგვარად კატეგორიული, ამგვარად ცალსახა და ამგვარად მოჭრილი, ასე ვთქვათ, და ეხლა ეს შეფასება იყო ძალიან ადეკვატური, ყველაფრის გათვალისწინებით, არამხოლოდ სამართლებრივი პოზიციის გათვალისწინებით, და ვენეციის კომისია არის უზენაესი ორგანო სამართლებრივი ექსპერტიზის თვალსაზრისით და ვაი მას, ვისაც ასეთად ის ვერ წარმოუდგენია. აი არგუმენტი ვერ მოვისმენთ და ვერც მათ შორის მოკავშირეებისგან და პარტნიორებისგან ევროპაში. თქვენ რას ეტყოდით, თქვათ იგივე ხელისუფლებას, რატომ შეიძლება განვიხილოთ და თქვათ რომ ეს კანონი არის რუსული? იცით რა, მე ვფიქრობ, რომ ესენი არიან მურვანყოს პირდაპირ შთამომავლები. ანუ არ ესმით, არ უნდათ გაგონება. ახლა მე როცა მე ზედმიწევნი თვალყურს ვადევნებდი საკომიტეტო მოსმენებს, სესიაზე განხილვას, როდესაც პარლამენტის დეპუტატს არაძლევ უფლებას და შესაძლებლობას დაასაბუთოს და იქ თუ ვერაფერი ვერ მოისმინე, რა ქვია ამას? ანუ დღესაც მე მგონი გუშინა წყობახიძე ამბობდა, რომ ვერც ერთი არგუმენტი ვერ გაიგო და ვერ მოისმინა. და ეხა მურვანყურსაც არესმოდა ადამიანების ტანჯვის შეძახილი. ამიტომ ისინი ამას ვერ მოისმენენ. თქვენ წარმოიდგინეთ, ვენეციის კომისიის ავტორიტეტული, უავტორიტეტულესი დასკვნაც კი მათთვის აღმოჩნდა სრულიად არასაკმარისი. და ასეთ ვითარებაში არგუმენტებზე საუბარს აზრი აქვს საკმარისი. ძალიან დიდი რისკის და საფრთხის შემცველია ეს კანონი, იმიტომ რომ ეს გამოიწვევს ძალიან მარტივად და პოპულარული ენით რომ ვთქვათ, ყველა კრიტიკული აზრის მქონე ადამიანის გაჩუმებას. ეს არის ქმედითი სამართლებრივი მექანიზმი, გააჩუმონ ყველა არასამთავრობო ორგანიზაციის არამარტო ლიდერი, არამედ რიგითი წევრიც. ან მათი მოხალისე, მათი დამხმარე, მათი მეგობარი, გააჩუმონ ამ ქვეყანაში მოქმედი ყველა კრიტიკული და ალტერნატიული მოსაზრების და პოზიციის მქონე მედია, ჟურნალისტი და დანარჩენი. ეხლა ამის შემდეგ რა დემოკრატია დარჩება, რა თავისუფალი სივრცე, ადვილი წარმოსადგენი. ანუ ეს არის სამართლებრივად ძალიან ქმედითი მექანიზმი, შეძურე ყველას საწოლში, შეძურე ყველას სამზარეულოში, ყველას სამუშაო ოთახში, ყველას კომპიუტერში. ერთადერთი თავში ვერ შეძურები, მაგრამ გააჩუმო, დააშარპაჟო, აიძულო, გააკეთოს ან არ გააკეთოს ის, რაც მას მიაჩნია სწორად. არ დარჩება დარწმუნებული ვარ სასიცოცხლო სივრცე, სადაც დარჩება გულანთებული ნამდვილი პატრიოტი და ნამდვილი პროფესიონალი ადამიანი, იმიტომ რომ ყველა იძულებული ვიქნებით წავიდეთ და სხვაგან ვეძებოთ საცხოვრისი, თავშესაფარი, გადარჩენის გზა.
ანუ შეიძლება ეს ქვეყანა დაემსგავსოს რუსეთს და პრაქტიკულად ჩვენ რუსულ ორბიტაზე აღმოჩნდეთ. იცით რა, ჩვენ ალბათ რუსეთზე უარეს მდგომარეობაში აღმოჩნდებით, იმიტომ რომ რუსი დარჩება და დალევს არაყს და უბრალოდ ამითი დაივიწყებს თავის დუხჭერ ცხოვრებას, ქართველს ეს არ შეუძლია და იძულებული იქნება თავისუფალი ნების ადამიანი წავიდეს ამ ქვეყნიდან და უკეთესი ადგილი მოძებნოთ თავის გადასარჩენად, შვილების გადასარჩენად. ეს გამოიწვევს ამ ქვეყნის გაუდაბნოებას, რაც ბევრად უფრო საშიშია ვიდრე რუსეთი. რატომ დასჭირდა ამის გაკეთება ქართულ ოცნებას თქვენი? Мне фикров, რომ კვლევები და ეს შედეგები არ არის რეალისტური, უფრო სწორად მათ უკეთიცია, რომ მათ არჩევნების მოგების შემდგომი შანსი პრაქტიკულად არ აქვთ. შესაბამისად, მათ გადაწყვეტეს ეს ქვეყანა დაცალონ თავისუფალი ნების ადამიანებისგან და ასე გაიხანგრძლონ ხელისუფლების სათავეში ყოფნა. სხვა არჩევანი მათ უბრალოდ არ დარჩათ, მათ ამოწურეს ყველა შესაძლებლობა აგიტაციის, პროპაგანდის, დარწმუნების, იძულების, რომლითაც მოახერხებდნენ არჩევნებში ბრწყალებში გამარჯვების მოპოვებას. ხოლო რუსულ ორბიტაზე გადასვლის ჩვენებას და დემონსტრირებას არც ერიდება, ხო, უკვე ქართული ოცნება გუშინ ირანშიც კი იყო ჩასული კობახიძე. და რა არის იმედიკა თქვენ აუთრო ხართ ოპტიმიზმის განწყობაზე, ხო? რა გაძლევთ ამ ოპტიმიზმის საფუძველს? რა შეიძლება იყოს გამოსავალი? იცი რა, პირველ რიგში ახალგაზრდობა და ახალგაზრდობის პოზიცია, რომელიც ძალიან თვალსაჩინოა. მე მივესალმები მათ და ყოველ მხრივ ხარს უჭერ და ეს არის ჩემი ოპტიმიზმის ყველაზე დიდი საფუძველი, რომ არა მარტო ჩემი თაობა და არამედ უფრო ახალგაზრდები, არამედ აი ეს თინეიჯერები არიან ჩვენი მომავალი, ჩვენი ჯანსაღი მომავალი და როდესაც ქვეყანაში ყავს ასეთი ჯანსაღი მომავალი, იქ ვერაფერი ვერ მოახდენს ძალადობრივად რაღაცის დამკვიდრებას, რაც მიუღებელია და სხვათა შორის აი ამ დღემა გამოავლინა, რომ ისინიც კი, ვინც დრომოჭმული ძველი სტანდარტებით აზროვნებდნენ, ისინიც მიხვდნენ, რომ რაღაცა ისე ვერ არის და თლად სარწმუნო არ არის ის, რასაც ამბობს ხელისუფლება და რა კი მათ ეს ეჭვი გაუჩნდა და ამით თითქოს და ნეიტრალურ პოზიციაზე გადავიდნენ და ანუ ხელისუფლების მომხრეები აღარ არიან, ხელისუფლება სხვა არაფერი დარჩენია, გადადგას უკანასკნელი ნაბიჯები სრულიად უიმედო სიტუაციაში. ალბათ გამორიცხავთ იმას, რომ შეიძლება გასვლა კონდეს ხელისუფლებას უკვე გამოცდილ მეთოდებზე, მათ შორის საბჭოთა კავშირის დროინდელი მეთოდები, რეპრესიები, რაც ამუშავა რუსეთმა არაერთხელ საქართველოში, რომ გაეკრო კრიტიკული აზრი, ხო? იცით რა, მე არ გამორიცხავ რეპრესიები დაიწყოს, ან უკეთ რო ვთქვა, ის უკვე დაწყებულია, მაგრამ ამ რეპრესიებმა შედეგი არ გამოიღო, ხო? ეს ცემატების კამპანიები, რომლებიც ინდივიდუალურად ჩასაფრების და ვიღაცების, თქვით, ასე ვთქვათ, შეშინების მიზნით იყო, აღმოჩნდა, რომ უსუსურია, უსარგებლოა და უშედეგოა, იმიტომ რომ მედიაში ეს ადამიანები გამოვიდნენ და დალილავებული თვალით, გატეხილი ძვლებით, თქოს, რომ არ გვეშინია. და ამან უფრო მეტი ადამიანი გამოიყვანა საპროტესტო მიტინგებზე ვიდრე მანამდე, ხო? ანუ ამან აჩვენა ხელისუფლებას, რომ ეს მეთოდი უვარგისია და თუ კი ინდივიდუალური რეპრესიები უვარგისია, მასობრივი მით უფრო არ გამოვა. იცით რა, ჩვენ როცა ფიქრობთ აი წარსულის რეპრესიებზე, მაშინ ადამიანებს არ ქონდათ ინფორმაცია საკუთარი ფუნდამენტური უფლებების შესახებ, რა მექანიზმები არსებობს წინააღმდეგ უბა გაუწიოს სახელმწიფოს უკანონობას, თვითნებობას, ძალადობას. ეხლა ეს მექანიზმები გვაქვს, არა მარტო ქვეყნის შიგნით, არამედ საერთაშორისო ასპარეზზე. როცა ვხედავთ იგივე დარბეული აქციების შემდეგ, როგორ გაწოდებს იღებს სასამართლო, ხო? იგივე 5000 ლარი დააჯარიმეს გუშინ 18 წლის მონაწილე ამ აქციაზე. ანუ გაიზარდა ჯარიმების რაოდენობა და ისეთი მსუსხავი ეფექტი აქვს, ეს ძალიან საგრძნობია, ხო? არა, ეფექტი რამდენად აქვს, ეგ არის საკითხავ. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ არა აქვს მაინც ამას? ჯერ ერთი სასამართლოს გადაწყვეტლება თუ არ ახსრულდა და დიდი იმედი მაქვს, რომ არ ახსრულდება, იმიტომ რომ სულ ვითვლი რა დრო დარჩა, ვთქვათ, არჩევნებამდე, რა დროში შეიძლება ამოქმედდეს კანონი უცხოური გავლენის შესახებ, ეგრეთ წოდებული აგენტების კანონი და ძალიან მცირეა დრო, რომელშიც მოესწრება, რომ ეს კანონები ამოქმედდეს, ეს ჯარიმები ახსრულდეს, ამასობაში ჩვენ ჩავატარებთ არჩევნებს და რეალურად დემოკრატიული გზით შევცვლით ხელისუფლებას. ანუ უშვებთ ამის შანსს, რომ დემოკრატიული არჩევნები შეიძლება შედგეს საქართველოში? მთლად დემოკრატიული, მთლად სამართლიანი, მთლად ობიექტური ალბათ ვერ იქნება, მაგრამ ამასთან მიახლოებულიც კი ვფიქრობ საკმარისი იქნება, რომ
ეს ვითომ ტერორის და ვითომ ავტორიტარული რეჟიმის ატმოსფერო მინიმუმ შეიცვალოს და დანარჩენი უკვე ჩვენი საქმეა, როგორი სახელმწიფოს მოწყობა გვინდა. მე ძალიან ვემხრობი იმ აზრს, რომ ოქტომბრის არჩევნების შემდეგ, რაღაც დროის შემდეგ, ჩვენ მადამდელი არჩევნების ჩატარება მოგვიწევს. უფრო სწორად, ძალიან სასურველია, რომ განვახორციელოთ ეს, იმიტომ რომ ამასობაში დაიხვეწება, გაიფილტრება, ვნებავთ, ლუსტრირდება პოლიტიკური სპექტრი და საზოგადოებას ექნება შესაძლებლობა მიიღოს უკეთესი პარლამენტი, უკეთესი მთავრობა და შესაბამისად ყველა სხვა სახელმწიფო სტრუქტურა. და ამასთან ჩვენ ვისწავლეთ კიდევ ერთი ძალიან კარგი გაკვეთილი, მე ვფიქრობ, რომ მაინც ვისწავლეთ, რომ არ შეიძლება ერთი და იგივე პოლიტიკურ ძალას, რა გინდა კარგი და კეთილშობილი საქმიანობა, არ სურდეს მას გაუგრძელო მანდატი 2-3 ვადით, იმიტომ რომ ის ასწრებს ამასობაში გახრწნას და გადაგვარებას. რა სტრატეგიით სვლა საჭირო, რა ტაქტიკით, რომ ჩვენ მივახციოთ შედეგს და ამართლაც არ აღმოჩნდეს ის, რომ საქართველოს ევროპული გზა საბოლოოდ ჩაიკეტოს და ჩვენ აღმოჩნდეთ რუსულ ორბიტაზე? მე მგონია, რომ ახალგაზრდების პოზიცია არის სწორი. მე მათ უფრო უსმენ, ვიდრე ჩემს საკუთარ ანალიზს ან პროგნოზს, იმიტომ რომ მგონია, რომ ისინი უკეთხედავენ და მე როგორც მოვისმინე, ისინი აპირებენ გააგრძელონ ეს საპროტესტო აქციები, გააგრძელონ არჩევნებამდე, რომ ყველა, ვისაც ჯერაც არ ესმის რა ვითარებაში ვართ და რა არის საჭირო, იმათაც გაიგონ, განიხნან ყურები და გაახილონ თვალები და გაიაზრონ რა არის საჭირო, რომ არჩევნებზე ყველა მივიდეს და ყველამ გააკეთოს სწორი არჩევანი. ან უბრალოდ მივიდეს და არ მისცეს საშუალება ვიღაცას მისი ხმა გამოიყენონ. ეს არის მინიმალური, თუ გააკეთებს საზოგადოება ამას და მე ვფიქრობ, რომ გააკეთებს, მაშინ რა თქმა უნდა შედეგი დადგება. პოლიტიკოსებიც ახლა მიხვდნენ, რომ მათ მოუწიათ გვერდზე გადგომა და მათ მოუწევთ მოუსმინონ ამ თაობას და იმის მიხედვით მათი მოთხოვნების კვალობაზე იმოქმედონ. მაგრამ ეს თაობა გზადაგზა ფიქრობს და მე მგონი ჯერჯერობით სწორად ფიქრობს. არც მათ აქვთ ჩემი აზრით ჩამოყალიბებული ყველაფერი ბოლომდე და პროცესს მიყვებიან. ეს არის ცოცხალი პროცესი. ყველაფერი ცოცხალია ამ სამყაროში და განვითარება არის სიცოცხლის შედეგი და სიცოცხლის პროცესი გრძელდება და ეს არის მთავარი.